27 მაისიდან სამედიცინო სერვისებზე მნიშვნელოვანი შეღავათების გაცემა დაიწყო. ყველას ვინც არ სარგებლობს კერძო დაზღვევით ამ პანდემიის პერიოდში სამსახური დაკარგა, შესაძლებლობა აქვს რომ მიიღოს სამედიცინო მომსახურების ბარათი, რომელიც ამბულატორიულ სერვისებზე, სტომატოლოგიასა და მედიკამენტებზე ვრცელდება. ამ პროექტის ფარგლებში მნიშვნელოვანი შეღავათებით ისარგებლებენ საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები. სამედიცინო მომსახურების ბარათის მიღების მსურველებმა კი რეგისტრაცია 30 ივნისამდე უნდა გაიარონ. დეტალებზე სასაუბროთ ქეთევან ჩახნაშვილი, ექვსის კლინიკების ამბულატორიული სერვისების კოორდინატორი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მადლობა მოგზაურობისთვის. მოდით ვისაუბროთ ამ შეთავაზებაზე, რას მოიცავს, რა არის საჭირო რეგისტრაციისათვის, რომლის ვადაც 30 ივნისი არის მაქსიმალური განსაზღვრული და ამ პერიოდში შეუძლიათ რომ ეს რეგისტრაცია აღრიცხვა გააკეთონ და რამდენიმდე შეიძლება გამოყენება, რისი გამოყენება შეიძლება და ასე შემდეგ. რას მოიცავს ეს შეთავაზება? ეს შეთავაზება, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოიცავს მნიშვნელოვან შეღავათებს, რომელიც გავრცელდა იმ ადამიანებზე, ვინც დაკარგა პანდემიის დროს სამსახური ან არ აქვს კერძო დაზღვევა. ასევე გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტებისთვის ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომის სხვადასხვა სერვისები. პაკეტები მოიცავს როგორც ამბულატორიულ სერვისებს, ასევე სტომატოლოგიურ სერვისებს და მედიკამენტებზე დაფინანსებას და ასევე სასწრაფო პედიატრზე დაფინანსებას. იმისთვის, რომ ადამიანებმა ისარგებლონ ამ საშეღავათო ბარათით, უნდა პროცესი მარტივია ძალიან, უნდა მომართონ ექვსის კლინიკებს, გაიარონ რეგისტრაციის პროცესი, ამაში ჩვენთან მშრალები დაეხმარებიან და შემდეგ გადამისამართნენ ოჯახის ექიმთან. რის მიხედვით შეერჩა ეს პაკეტი, რომელიც ამ მომსახურებას აერთიანებს? ანუ ეს პირველადი საჭიროებაა თუ კიდევ რაღაცა სხვა სტატისტიკური მონაცემებით იყო თქვა დამუშავებული? კი ბატონო, ანუ შეირჩა ზუსტად იმ მოთხოვნიდან გამომდინარე, რაც ჩვენი პაციენტებისგან და ზოგადად დღევანდელი რეალობიდან, პანდემიიდან გამომდინარე იყო, იმიტომ რომ გათვალისწინებული იქნა საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები პირველ რიგში ის ხალხი, რომელიც იძულებით დაბრუნდა და რომელსაც სხვა შორის იქ სადაც იყვნენ, ეს იყო ამერიკა თუ ევროპა, არ ქონდა შესაძლებლობა სამედიცინო სერვისებით ესარგებლა, მაგრამ საკმაოდ ძვირად ღირებულია იქ ეს პროცესი. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით ვიზრუნეთ, შევიმუშავეთ სხვა ტიპის პაკეტები, რომელიც გულისხმობს ძირითად გამოკვლევებს, ანუ ძირითად სერვისებს, რომელიც ადამიანს შეუძლია პირველადად ჩაიტაროს და მისი ჯანმრთელობის სტატუსი შეამოწმოს, ანუ ქალებისთვის, კაცებისთვის სხვა ტიპის პაკეტებია. ასევე ზოგადად ჩვენი პოპულაციისთვის იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჰქონდა კერძო დაზღვევა და ამ მომენტში დაკარგა ეს დაზღვევა, ან სამსახური დაკარგა და ასე დარჩა, ასე ვთქვათ, შემოსავლის და ყველაფრის გარეშე, ამ ხალხსაც ვიზრუნეთ, მათი პირველადი ძირითადი საჭიროებები გავითვალისწინეთ და შევქმნით სხვა ორი ტიპის ბარათი, რომელიც განსხვავებულია. არა, აქაურ პაციენტებზე. ემიგრანტებზე არის პაკეტები, სხვა კი ბატონო, და აქაურ პაციენტებზე არის ორი ტიპის ბარათი. ბარათების მიხედვით განსხვავებულია სერვისების, ასე ვთქვათ, დაფინანსება. ამბულატორიულ სერვისებზე არის 70%-მდე დაფინანსება, მედიკამენტებზე ვრცელდება 30%-მდე დაფინანსება, 50%-მდე დაფინანსება სტომატოლოგიურ სერვისებზე და გავითვალისწინეთ სასწრაფო პედიატრის, ანუ ვინაიდან გადაუდებელი სამედიცინო სერვისი ძალიან მოთხოვნადი იყო, 40%-მდე დაფინანსება. მათ შორის ნომერი 1 ბარათი შეუძლია ისარგებლონ საყოველთაო დაზღვევის მოსარგებლე, ისაც უკვე პაციენტებმა და მიიღონ 100%-მდე დაფინანსება საყოველთაო სერვისებით გათვალისწინებული. ფაქტობრივად ვეცადეთ, რომ სრული სპექტრი ჩვენი მომხმარებლების და საჭიროებები დაგვეფარა ამ ორი ტიპის ბარათით და ემიგრანტებისთვის, ასე ვთქვათ, სპეციალური პაკეტებით. ეხლა ემიგრანტებზე ჩავშალოთ. კი ბატონო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს თემა რა. კი ბატონო, არის ესე იგი რამდენიმე ტიპის შინაარსის და ხელმისაწვდომობიდან გამომდინარე ღირებულების ბარათი, რომლის ფარგლებშიც ადამიანს შეუძლია ჩაიტაროს როგორც ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევები, ასევე ოჯახის ექიმის და სხვა სპეციალისტების კონსულტაცია. იმის მიხედვით ქალია თუ მამაკაცია, სქესის მიხედვით პაკეტები განსხვავებულია და საჭიროების მიხედვით არსებობს შედარებით ესე იგი მოკლებული ვერსია, რომელიც ფასშიც განსხვავებულია, არსებობს შედარებით უფრო ვრცელი ვერსია, რომელიც რეალურად ეს ყველაფერი საბოლოოდ აისახება ფასზე. შესაბამისად, ხელმისაწვდომობის, შესაძლებლობის და საჭიროების მიხედვით შეუძლია ემიგრანტმა აირჩიოს
იყიდოს პაკეტი, ჩაიტაროს სრულყოფილი გამოკვლევა და ადგილზე ყველაფერი, კი ბატონო, ჩვენთან ნებისმიერ კლინიკაში და ასე ვთქვათ, მისი სტატუსი. იდენტიფიცირება, აი ხო, აი სტატუსის. ნახეთ, მე კი არ ვამბობ, რომ ეს რაღაცა ძალიან რთული იქნება, აი თვითდასაქმებულების პრობლემის არ იყოს, როგორ გამოარჩიო ეს ხალხი, მაგრამ ხო არ არის რაიმე სირთულეებთან დაკავშირებული, ანუ თუ ადამიანი ხარ რაღაც საჯაროები. იცით როგორი ამბავია, რომ თუ ადამიანი ბრუნდება საქართველოში, მოდის პასპორტით და გვეუბნება, რომ მე დაუბრუნდი ემიგრანტი ვარ, ახლა ვიზის შემოწმებას იქ ადგილზე არ დავიწყებთ. თუმცა ეს აბსოლუტურად ეს როგორ გითხრათ, საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ადამიანმა ეს პაკეტი იყიდოს, მისი განაცხადი. რაც შეეხება დანარჩენს, ასე ვთქვათ, პაკეტებს არსებობს პირველადი ჯანდაცვის სერვისების მიმწოდებლებისთვის სპეციალური სარეგისტრაციო ბაზები. ის ადამიანი, ვინც საყოველთაო ჯანდაცვისას ჩემი ბენეფიციარი აღრიცხვაზეა, ჩვენში გვაქვს შესაძლებლობა, რომ პორტალზე გადავამოწმოთ ეს პაციენტი და რეალურად მოვახდინოთ იდენტიფიცირება. ასევე ის ადამიანი, რომელსაც ჰქონდა რაიმე ტიპის დაზღვევა, ყოველთვის ატარებენ ეს ადამიანები თავის ბარათებს, სადაზღვევოს ან კონკრეტულად სამსახურის კი არა, მე ადგილობრივებზე ვამბობ, თორე ემიგრანტი, რომელიც ჩამოდის და მოგმართავს, რომ ის არის ემიგრანტი, ნამდვილად დამატებით, ასე ვთქვათ, რაიმე განსაკუთრებული საჭიროება და განსაკუთრებული დოკუმენტი, რომელიც მან უნდა წარმოადგინოს, არ არის. იმიტომ რომ რეალურად ეს არის სერვისი, რომელსაც ის ყიდულობს ჩვეულებრივად საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, თვითონ აპინასებს. ეს სერვისი ვალიდურია, სანამ ის არის საქართველოში. კი ბატონო, ეს სერვისი ვალიდურია, სანამ ის არის საქართველოში, თუმცა ჩვენ დისტანციური სერვისებიც გვაქვს. ამ პანდემიამ განსაკუთრებით გამოავლინა ამის საჭიროება და ძალიან აქტიურად გადავეწყეთ ამ სერვისებზე. დისტანციური სერვისის საშუალებით არსებობს ესეთი აპლიკაცია, პლატფორმა, ონლაინ პლატფორმა ექიმო, რომლითაც ადამიანს ნებისმიერი ქვეყნიდან შეუძლია დაგეგმოს ვიზიტი, დაჯავშნოს ექიმთან, ასე ვთქვათ, მისთვის საჭირო ვიზიტი, ჩაიტაროს სრულყოფილი კონსულტაცია, მიიღოს სამედიცინო დოკუმენტაცია, რეცეპტურა და ასე ვთქვათ, დისტანციურად მიიღოს საჭირო მომსახურება. დაიდგინოს ჯანმრთელობის სტატუსი, ასე ვთქვათ. ჩვენ ვახსენეთ, რომ 20 ივნისამდე არის ეს რეგისტრაცია და ბარათის მიღება შესაძლებელი და პროცედურები განმარტეთ, მაგრამ მუდმივად შეიძლება სარგებლობა იმ ადამიანებისთვის, ემიგრანტების შემთხვევაში თქვა გასაგებია, მაგრამ ვიზეთ საუბრობთ, რომ დროებით აქვთ სამსახური დაკარგული, მედია დროებით აქვთ შეჩერებული იგივე კერძო დაზღვა და ასე შემდეგ. როდემდე მოქმედებს და თქვენ ახსენეთ მედიკამენტები. ეს კონკრეტულ თქვა საფთიქო ქსელებში ფასდაკლებას გულისხმობს თუ არის გავრცელება თქვა ყველა პირველში მინდა გითხრათ, რომ ბარათების რაოდენობა საკმაოდ ლიმიტირებულია, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, პაციენტები აქტიურად ყიდულობენ, 30 ივნისამდე შესაძლებელია, რომ ეს ბარათები მიიღონ, ხოლო 30 სექტემბრამდე შეუძლიათ, რომ ისარგებლონ ბარათებით, მათ შორის ემიგრანტებმაც ამ პაკეტებით. ამ ეტაპზე ესეთი მდგომარეობა გვაქვს. ბარათის შეძენისთანავე მყისიერად შეუძლია პაციენტს დაგეგმოს და ისარგებლოს სერვისებით. რაც შეეხება მედიკამენტებზე ფასდაკლება არის, როგორც უკვე აღვნიშნე, 30%-მდე ულიმიტოდ, ანუ რაოდენობა შეზღუდული არ არის. ჩვენს ქსელში, გეფას, ასე ვთქვათ, და ევექსის აპტეკო ქსელში, ნებისმიერ აპტეკში შეუძლია პაციენტს შეიძინოს მისთვის სასურველი მედიკამენტი, რა თქმა უნდა, იმას, რასაც ოჯახის ექიმი ან სხვა სპეციალისტი გამოუწევს. რამდენიმე დღე რაც რეალურად ეს შეთავაზება გაჩნდა და უკვე მოქმედი არის. როგორი არის მომართვიანობა და როგორი არის ინტენსივობა პოტენციური თქვათ მოსარგებლეების. კი ბატონო, ზუსტად ეს აღვნიშნე, რამდენიც დავაანონსეთ, ასე ვთქვათ, ეს საშეღავათო, მნიშვნელოვანი საშეღავათო პროექტი, ასე შემიძლია დავთქვა. ჩვენ ეს დავაანონსეთ ფაქტობრივად სრულიად საქართველოს მასშტაბით, 6 რეგიონში 32 კლინიკის მასშტაბით ჩავერთეთ ამ მნიშვნელოვან აქციაში, საშეღავათო, ასე ვთქვათ, აქციაში. მომართვიანობა საკმაოდ მაღალია, ინტენსივობა საკმაოდ მაღალია, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ საკმაოდ ხელმისაწვდომია ემიგრანტებისთვის პაკეტები და ასევე ის მნიშვნელოვანი შეღავათები, რომელიც უკვე ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობისთვის დაწეს და ძალიან სერიოზულად აისახა მათ ჯიბეზე და ხელმისაწვდომობაზე, ამიტომ მოთხოვნა ნამდვილად მაღალია. და ფიზიკურად ეს თქვენს კლინიკებში ხდება რეგისტრაციის პროცესი თუ აი რა ადგილას? იმისთვის რომ ანუ პაციენტმა გაიაროს რეგისტრაციის პროცესი, უნდა მიმართოს ნებისმიერ ევექსის კლინიკას, ევექსის კლინიკების ნებისმიერ კლინიკას 72-დან პროცესი მარტივია, ადგილზე ჩვენი წარმომადგენლები მას დაეხმარებიან და გაატარებენ რეგისტრაციას. გადამისამართებენ ოჯახის ექიმთან. ოჯახის ექიმთან მიმართებაშიც გვაქვს სიახლეები, ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში დავნერგეთ აბსოლუტურად განახლებული მართვის, ასე ვთქვათ, პროცედურა. ეს არის აპრობირებული თანამედროვე სტანდარტით, როგორც შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში სკრინინგ ინსტრუმენტის, ასე ვთქვათ, იმპლემენტაცია.
ეს არის კითხვარი სპეციალურად, რომელსაც პაციენტი ავსებს სანამ შევა ექიმამდე. აქ არის პაციენტის შესახებ ყველა ტიპის ინფორმაცია, მისი გენეტიკური განწყობა, წინასწარი, ანუ რისკი, მისი ჩვევები, მავნე და ასე შემდეგ. თუ პაციენტი ასე ვთქვათ ვერ პასუხობს კითხვებს, მე უკვე ექიმთან ერთად ხდება ვიზიტა, კონსულტაციის დროს ამ სკრინინგ კითხვარის სრულყოფილად შევსება. ეს არის ფაქტობრივად უკვე ექიმისთვის სამუშაო რუქა, ანუ სრულყოფილად დაწურული ინფორმაცია, რის საფუძველზეც ექიმი და პაციენტი ერთად გეგმავენ იმ გამოკვლევებს, იმ ასე ვთქვათ სერვისებს, რომელიც მან უნდა ჩაიტაროს და იმ ეტაპზე, როდესაც დაიწყებს, მიიღოს ამომწურავი სტატუსი მისი ჯანმრთელობის შესახებ. დიდი მადლობა. ამომწურავი პასუხისთვის ქეთევან ჩახნაშვილს მადლობა. იგი ევექსის კლინიკების ამბულატორიული სერვისის კოორდინატორი გახლავთ და მადლობა რომ მან დღეს დილა სტუდიაში დაიწყო საქმიანად, თორემ დილა ყოველთვის საქმიანად. წარმატებები გისურვებთ და გმადლობა. მადლობა, წარმატებები.